გამარჯობა, ეს არის გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია. როგორც იქნა გრიგოლ გეგელიას მოусმინე, სულ მეუბნებოდნენ აუცილებლად მოусმინე ლელოელ გრიგოლ გეგელიას, მაგრად იხალისებ. მე კი ვერ ვიცლიდი მისთვის, როდესაც გრიგოლ გეგელია გამოდიოდა სადმე, მე არ მეცალა და როდესაც მე მეცალა, მაშინ გრიგოლ გეგელი არსად არ გამოდიოდა. აი არ გამოგვივიდა თანხwebdra და ვიყავი დააღორემილი. და ერთ მშვენიერ ოთხშაბათს, როგორც იქნა, პალიტრა ნიუსის ეთერში ვნახე მოლაპარაკე გრიგოლ გეგელია. მეტყობა ახალი წლის წინა დღეებში, როდესაც მთელი მოსახლეობა გოზინაყსა და საციუზე ფიქრობს, პალიტრა ნიუსის სტუდიას ძალიან გაუჭირდა რესპონდენტის მოძებნა, მაგრამ ეშმაკს არ ძინავს და გრიგოლ გეგელია მონახეს. მონახეს, მოიწვიეს და ალაპარაკეს. ასე მოხდა, რომ იმ ოთხშაბათ დღეს მეც მეცალა, ტელევიზორიც ჩართული მქონდა, შემთხვევით პალიტრა ნიუსის სტუდიას გადავეჩეხე და ხედავ გრიგოლიზის გეგელია და თქვენ წარმოიდგინეთ ლაპარაკობს. მეც მოусმინე და ძალიან ვიხალისე. იმდენად კოლორიტული პერსონაჟია ლელოელი გრიგოლ გეგელია, რომ მე რომ მკითხო, სულ ტყუილად სწირავს თავის დროსა და ცხოვრებას პოლიტიკას. მას ისეთი სპეციფიური ჰაბიტუსი აქვს, რომ ის კინოში უნდა გადაიღო. დიახ, ის ნებისმიერ კომედიას გააცოცხლებს, ხმა რომც არ ამოიღოს და გვერდით საბაბუაძე, ისიც ლელოელი რომ დაუყენო, დუეტი იქნება პატი და პატაშონი მიმიქარავს. ერთი გრძელი გაუპარსავი და ნაღვლიანი, მეორე კი პატარა ჩაფსკვნილი, ისიც გაუპარსავი, მაგრამ ხიარული. უკვე ხედავ ამ წყვილს ეკრანზე. რამე მეტსახელებიც შეიძლება მოიფიქრონ და გაითქვამენ სახელს მთელ დუნიაზე. რამე სახელი. მაგალითად, გეგელა და ბუა. მშვენიერია, გეგელა და ბუა ფილმში დაკარგული ლელოს მაძიებლები. ან გეგელა და ბუა ფილმში გადაარჩინეთ რიგითი ხაზარი. ან გეგელა და ბუა ფილმში სიყვარულის ანატომია. მოკლედ, ფანტაზიას რა უყო და რაზე ვცდები ამხელა კაცი. ხო, გადაუხვიე. იმას ვამბობდი, ვნახე მეთქი იჯდა გეგელია პალიტრა ნიუსის გადაცემაში დღის ნიუსრუმი და რას როშავდა უნდა მოგესმინათ. ბევრი ვიცინე. მან თქვა, რომ ბიძინა ივანიშვილს მოუწევს უკან დახევა, ახალი არჩევნების დანიშვნა და ამას რაც უფრო ადრე გააკეთებს, მით უკეთესია ქვეყნისთვის. აი ხომ მაგარი სასაცილოა, იცის გეგელიამ ქვეყნისთვის რა არის უკეთესი. დიახ, მე არ ვიცი, თქვენ არ იცით, 1,200,000 ადამიანმა არ იცის და გეგელიამ კი იცის. ბიძინა ივანიშვილს რატომ მოუწევს უკან დახევა და ახალი არჩევნების დანიშვნა, ეს ვერ გავიგე. ეტყობა ეს უკვე იმთავითვე, ანუ აპრიორი ყველასთვის უნდა იყოს ნათელი, მაგრამ ეტყობა მე ყველა არ ვარ და ვერ ხვდები ახალი არჩევნები რომ დაინიშნოს, ამის რაღაც წინაპირობა ხომ უნდა არსებობდეს. დიახ, წინაპირობა, რომელიც ბუნებაში არ არსებობს. მაგრამ ალბათ გეგელია წინაპირობად იმას მიიჩნევს, რომ მან და მისმა ლელომ არჩევნებში 9% მოაგროვა. დიახ, მხოლოდ 9% მოაგროვა და უფრო მეტის მოგროვების იმედი ჰქონდა. რატომ ჰქონდა ამის იმედი, ეს მეცნიერებისთვის უკვე აღარაა ცნობილი, მაგრამ ასე თუ ვიმსჯერებთ, მაშინ ყოველ ნახევარ წელიწადში ერთხელ საქართველოში არჩევნები უნდა ჩატარდეს, რადგან ის 9%, რაც გეგელიას ლელო მიიღო, მე რომ მკითხო, ძალიან ბევრია და ასეთ შედეგს ლელო ვეღარ გაიმეორებს პროცენტის გაზრდაზე ლაპარაკი ზედმეტია. ისე კი ლელოს ადგილას მათი მთავარი ოფისის ეზოში დიდ მემორიალს დავდგამდი და ყოველ წელს 26 ოქტომბრის თარიღს აღნიშნავდი როგორც უდიდესი გამარჯვების დღეს. მემორიალზე კი ოქროს ასოებით დავაწერდი 2024 წლის
26 ოქტომბერს პარტია ლელომ მიაღწია წარმოუდგენელ ისტორიულ წარმატებას. მან ხმების 9% მოაგროვა. და ყოველი წლის 26 ოქტომბერს მემორიალთან პარტია ლელოს ვეტერანებმა გვირგვინი უნდა მიაბრძანონ და ჰაერში ქუდები ისროლონ. კაცებმა ქუდები, ქალებმა კი კოსმეტიკა. ახლა მემორიალის პროექტიცაა მოსაფიქრებელი. მე ბრინჯაოს შუა თითი გამიხარდებოდა, რომ ყოფილიყო გამოსახული. მე მგონი ეს შთამბეჭდავი იქნებოდა. დიახ, ბრინჯაოს შუა თითი როგორც ლელოს სიმბოლო. ეს იყო გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია.